ავიღეთ კომპიუტერი, კლავიატურაზე დავაბით კურდღელი. Და რასაკეთებს კურდღელი თათებით? Უპარტყუნებს კლავიატურას. გინახეთ კურდღელი ჩაჩქარა აპარტყუნებს თათებს. Თან ეს რაც იწერება მონიტორზე, ეს თან იმის ამობეჭდა ხდება და უცებ დავინახე პირველი 100 წინადადებო და გავყევი და დაიწყო რომელმა შექმნა სამყარო ძალითა მიძლიერითა და დაიწყო და უკვე მთელი დღეა ბეფხის ყავსანს ბეჭდავს არ გაჩერებულა, არც ერთი ჩავარდა არ აქ და ესე თუ გააგძელა ბიჭო და დაბეჭდა ბეფხის ყავსანი კურდღელმა. დამიჯერე? რატო არ დამიჯერე? ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით დაეწყო ესე და გაგზელებულიყო, რამდენია ალბათობა მათემატიკურად? პრაქტიკულად ნულოვანია, მაგრამ არსებობს ალბათობა. აი ნახეთ, ალბათობა რა თქმა უნდა არსებობს, უთო მათემატიკურად რომ გათვალო, შემთხვევითობით დაიწყოს რომელმა შექმნა სამყარო და ჰე გასულდა ესე ამბავი ბოლომდე რომ ჩავიდეს, რაღაც მათემატიკური ალბათობა 10 რაღაცა მინუს ხარისხებით რაღაცა არსებობს. ეხლა ნახეთ, ნებისმიერი უჯრედი გაცილებით უფრო რთული სისტემაა ვიდრე ვეფხისტყაოსანი. ქრომოსომა, დნმ, რომელიც უჯრედი მის გარშე ხوار არის, არათუ ვეფხისტყაოსანი, მთელი სოფლიოს ბიბლიოთეკებს იტევს ერთი დნმ. გესმით? და წარმოიდგინეთ, ვეფხისტყაოსნის შემთხვევით დაბეჭდა თითქმის ნულოვანია, მაგრამ დნმ და უჯრედი და მეორე ამხელა ორგანიზმი და დედამიწა და სამყაროში არის დაახლოებით 300-მდე ბიოლოგიური, ფიზიკური მუდმივა, ესე ქვია, რომელიც ისე არის დარეგულირებული ზუსტად ისე, რომ მისი ერთ-ერთი ოდნავი ცვლილება შეუძლებელს გახდიდა ან სიცოცხლის არსებობას, ან სამყაროს ამგვარად არსებობას.